ტაქსის მძღოლების მიერ თბილისში გამართულ საპროტესტო აქციას ოზურგეთში სოლიდარობის ნიშნად 50-ზე მეტი ტაქსის მძღოლი შეუერთდა. აქცია ლეიბორისტული პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. Საპროტესტო აქცია ოზურგეთის დრამატული თეატრის მიმდებარე ტერიტორიიდან დაიწყო და მუნიციპალიტეტის სპორტის სასახლესთან დასრულდა. Ტაქსის მძღოლების მთავარი მოთხოვნა ავტომობილებთან დაკავშირებული ახალი რეგულაციების გაუქმება, ან ვადაში გადაწევა. Მძღოლების ძირითადი პროტესტი ტექდათვალიერების საკითხს, თბილისში ტაქსების თეთრად შეღების რეგულაციას, ხოლო ოზურგეთში დგომის საფასურის გაძვირებას ეხებოდა. Რას ვითხოვდა, შეწყდეს აგენი რომ დაგვაწყენ ზრუგზე ლარი რომ ყველაზე არ ვა გადავიღადე ერთი გზობა ჯარიმა გადავიღადე ბათუმშიც გადავიღადე აი ჯარიმა არა ყველა საიხული და ბოლო უნდა მეისმოს აი რომ გადაზაღადე მიყვავ ნახევარ საათიან 50 კაბი მე მუშაობდი სტაიანშიგან მიდიო მეუღლემ გადაახტიე 50 კაბი ვერ გადავახე 10 25 კაბი გადავახტიე იმან არა 50 კაბი 50 კაბი მიდი და გამიდახავ სტავსლები მიშა მიდი თქვენ მიდი თქვენ ჩემთან ერთად არ მოდი რა თქვა და დამანებებიან თავის სამუშაოს გადასახადის გარდა კიდე ტეხას მოტორზე გქონდა გგონი ხო მოთხოვნა მე ტეხას მოტორი მიწევს დეკემბერში მე გავაკეთე მაგრამ ზე ტეხას მოტორზე გავიდა მაგრამ ყველა 6 თვე 2 წელიწადში ორჯერ ტეხას მოტორი არავის არ გუგონია მაგი ახლა გაუმართავ მანქანით გადმოხვალ გადაღმა რომელსაც მუხრუჭი არა ხელის ფეხის არუნთებს შუქი არა აქვს საბურავი არ გადმოხვალ ხომ არა ხარ სულელი ჩვენ ვართ აბსოლუტურად საღადმოაზროვნე ადამიანები, რომლებიც ვიტყობთ ხოლოდ შეგვიმსუბუ ქონდა ნუ შეგვაჭდებიან ზურგზე. დილით რომ სახლში მიყვალდა мама რა მომიტანეო ბავშვი და ერთ წალკამფეც ვერ მიუტა, მთელი დღე ნადგომი აქ. რაჭყვაზე უნდა დადგე, ფსიქოლოგიურად მოშლილები ვართ რა, აღარ შეგვიძლია. რასაც ამბობ ეს ისტორია და რა უნდა ვთქვა მეტი, რა უნდა დუმატო მე? რა არის ძირითადი მოთხოვნა თქვენი? ვიზო რაიდან ნუ შეგვაჭდებიან ამ კაცს რომ თქვა ზურგზე თლა ასე რაფერ შეიძლება ასე შეღავათიან პარპირი. შეღავათიათი ფასებში რა თქვა რაღაცა ცოდვა ვარ ჩვენ. უნდა ჩვენ ინფორმაცია გვაქვს რომ მაგატყავს ტაქსები შემოყვანილი. ხო და ალბათ იმათ რო ამოყრიან როგორც ნაციონალების დროს წინამთავრობის დროს მოხდა მარშრუტების ამოყრა, ისე მოხდება ამ ტაქსების ამოყრა. საბოლოოდ ავტობენ შენ. ამდენი გადასახადები, ამდენი რაღაცებია და დაგვირდებიან რაღაცებს მე რა თქმა უნდა იტყვილებიან. ხო და ბოლო როგორც იქნა მოდის არჩევნები და ბოლო ხალხმა კომუნისტური პარტიას გადააგდო, შევარნაძის პარტიას გადააგდო, ამის წინა პარტიას და აგენსაც გადააგდებს თუ ასე გაგრძელდება. ეხლა ამ ოლიგარქიურ რეჟიმს სურვილი აქვს ჯიბეში ჩაუჯდეს ტაქსისტებს. ტაქსისტებს რომელმაც მოიცვა უკვე ტაქსის მძღოლები, მოიცვა საზოგადოების თითქმის ყველა სფერო და ყველა წრემ. მუშათა კლასი, გლეხობა, ინტელიგენცია, ახალგაზრდობა ყველა ამ სფეროშია გაერთიანებული, იმიტომ რომ სხვა არჩევანი და სხვა ალტერნატივა დღევანდელმა დანაშაულებრივი რეჟიმმა, რომელიც სამართალ მემკვიდრე არის 30-წლიანი დანაშაულებრივი რეჟიმების, არ დაგვიტოვა. და ეხლა თუ ჩვენ დაგვინგრიეს ფაბრიკები, ქარხნები და შრომელი ხალხის კონსოლიდირების ადგილი მოგვისპეს, ხოლო და ხოლო ეს ტაქსის მძღოლები გახდა ის უზარმაზარი ძალა, სადაც კოორდინებულია საზოგადოების ყველა სფერო და რომელიც გახდება აი ამ დანაშაულებრივი რეჟიმის მესაფლავე ძალიან მალე. როგორც საპროტესტო აქციის მონაწილეები ამბობენ, მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში გამოსვლები გაგრძელდება.